Ფესტივალი ბათუმური შემოდგომა გრძელდება დღეს ხელოვნების ცენტრში. პიეტრო მასკანის ოპერა სოფლის ღირსება ბათუმელმა მაყურებელმა ერთ მოქმედებად ნახა. სიმფონიურ ორკესტრს მარიციო პრეციოსი დირიჟორობდა. სახელმწიფო მუსიკალური ცენტრის საოპერო სტუდიის სიმფონიური ორკესტრის და კაპელას მომღერლებმა ერთმა აღნიშნეს, რომ იტალიელ დირიჟორთან ურთიერთობა განსაკუთრებით საინტერესო იყო. Ძალიან მომეწონა, ძალიან მიცემონი ამ საღამოთი და თითქმის ყველა წარმოდგენაზე ვიყავი, რაც ბათუმის შემოდგომის ფარგლებში შედის. კარგი სპექტაკლია და თანახაობრივად ძალიან კარგია და ძალიან კარგი მოსაცმენია ყველამ ტიპის მაყურებლისთვის. და რა ვიცი, ალბათ იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კარგად ჩაიბლის. ფესტივალი ბათუმური შემოდგომა გრძელდება. ფესტივალის ფარგლებში დღეს გამართა საოპერო მუსიკის სპექტაკლი. წარმოდგენილი იყო პიეტრო მასკანის სოფლის ღირსება, რომელსაც უდირიჟორა იტალიელმა დირიჟორმა მაურიციო პრეციოზი. მაურიციო თვითონ ძალიან ბედნიერია ამ დასთან ურთიერთობით. და ფესტივალის ფარგლებში შემდეგ მუსიკალური საღამო დაეთმობა ჯაზის საღამოს, რომელსაც წარმოგვიდგენს ზაზა მარჯანიშვილი.